ტელევიზორი ურჩევნიათ ოპერას. ხო, გააკიჟა ტელევიზორმა გასმის. ტელევიზორი იმ დღეს რუსთავი 2-ზე უყურებდი, ჯეობარი რო არის გადაცემა, ხო? ჯეობარი. ჯეობარი. დარბოდნენ ტიტულები და ტრუსიკებით და იმით. რუსთავი 2-ზე ტიტულების გამოჩენა როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება მართალია? ხო, ახლა ტელევიზია კაცო, ტრუსიკიანი კაცი რო მივდინო, იქ წვიმა. არა ლაპარაკო ეს ჯეობარი და ის არ გამიგე. შემოხოვდა დარბიან ისე. ხო, რა ვიცი, ესე კაი წესი კი გვაქვს ჩვენ ეს საუნა, კაი ტრადიცია გვაქვს. რო დავდივართ კაცო, ყოველ ახალ წელს საუნაში, აბა. აბა რას ამბობ რა, ძალიან მაგარია. ეს აბა ის რო არის ჩვენი უჩა ბინძური, ფუ, ბიჭო. 10-12 წელიწადში ერთხელ იბანს. კაი, კაცო. კაი, ბიჭო. რას ამბობ, გენაცვალე, მე ეგრე სად შემიძლია ყოველ წელიწადში ერთხელ წყალი რო არ გადავივლო, ხო გავგიჟდე. ბიჭო, არავის იცხვენია მაინც კაცო. კარგი რა. ვასო? ა? იქ რატო არ წავედით? სადა? ჩვენ საუნა, სადაც დავდიოდით ხოლმე, საღიღინოში. საღიღინოში? საუნა საღიღინოში. არ იცი? რა? საღიღინო საუნა. ხო. რესტორნად გადააკეთეს. ბიჭო. და სად გაწავალ? რესტორნად გადააკეთეს. გიგია, საუნას აკეთებ რესტორნად. ეგ რა არის? მეორე ის რო იყო საუნა. ბელტი. ხო. ხო იცი? კი. ეგ საუნა ბელტი გადააკეთეს ქამრად. აბა, მე ხა რა აა რეკლამები განდი, აბა. ქამრაში უნდა მიხვიდე? აბა. შემოვიდ მაშინ, შემოვიდ. შემოვიდ. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ბოლოს არია და ექსკურსიაზე მყავს. აა, გამარჯობა, ბავშვებო, გილოცავ, გილოცავ. მაგარია. რა, კარგია. აი ბავშვებო, მე რო გაგვიძუძი აგიხსენით. ფაუნა. აი ეს არის ფაუნა. ახლა მოდით აგერ. აი შეხედეთ ამ წარწერას. 1911 წელი, 2005 წლებში ამ საუნაში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა რესპუბლიკური საუნების დამსახურებული მუშაკი ნადეჟდა თეოფილეს ასული კარაკოშკინოვა. ხა. ახლა დამოვიდ მეორე ნომერს გაჩვენებთ ბავშვებო. უკაცრავად. არა უშავს კაცო, გამოიარეთ, გამოდით, მოდით. ბიჭო რა გაი, აუ, აუ. კაია, კაია, უ აქედან ბასა. აჰა, რა იყო, რა იყო, რა იყო? გაცხელდა, გაცხელდა ესა კაცო. რა იყო? ლუდი მომაწოდე რა ლუდი. ჰა? ლუდი, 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 ჩემი ლუდი მომეცი. აჰა, ლუდი. თევზიც მომეცი შეგიდა? რა. თევზი, თევზი. არა, მე საპონი მომაწოდე, საპონი. მიდი, მიდი, მე ოღონდ თხილად მომაწოდე, ცუდი იცის, მაგან ჩხუბი იცის თუ რაღაცა იცის. აი არ იცის ყოველ შემთხვევაში. საპონზე დახრა არ შეიძლება. ხალხო, რა გინდა? ცოტა ჩუმად რა კაცო, გვერდზე კუპეში ბავშვს ვაბანავებ. გამოდი კაცო დაბანე ეგ ბავშვი და გამოდი აქეთ დავსხდეთ. ლუდი გვაქვს. შემოვიდე. შენ რა გინდა? არა, არა, ვერ გამოვალ, ვერ. გამოდი კაცო, რატო ვერ გამოვალ? ჩაცმული ვარ და მერიდება. აი, და თქვენ არ გამოდიხართ? ჩვენ არა, ნაბანავები ვართ და გავცივდებით. გამარჯობა ძვირფასო სენატის წევრებო. დაგირღვიეთ მყუდროება, მაგრამ უნდა წამობრძანდეთ კრებაზე, რათა გადავარჩინოთ ჩვენი იმპერია. გენაცვალე, კოლიზეუმი არის გვერდზე, ეს არის საუნა. იქეთ არის სენატის კრება, იქეთ. იქით, კრება იქით არის. რა ჩურჩუტი რო ვარ, დაამთავრებ, ჩურჩუტი. შემოდით მერე ბიჭები. ვიღალიზოთ. ხო. ბიჭო, რა სტრანი ხარ ესა. გაგიჟდები რა. უ დამცხა ისე ხო იცი? არა ბიჭო, დაგხდება აბა ახლა რა იქნება. დამცხა, დავიწვი კაცო, მიდი, მიდი გამოაღე ფანჯარა, მიდი რაღაცა ქერი. რა იყო? დავიწვი კაცო, აღარ შემიძლია გამოაღე რა ფანჯარა. ისე ხო, ხო, რა დღეში ვარ? რა დღეში რა დღეში ვარ? ამ სიცხეში და ამ ხვალში და პაპანაკებაში. რა გიქნა ეს? ამისთვის ვიდექით 23 დეკემბერს და 22-ს და ნოემბერს. და დეკემბერს თუ რაც იყო, მე იქ დეკემბერს იქ ვიყავი და უყვიროდით, აბა მიშა, აბა მთავრობა, აბა წადი, ასე ამისთვის ვიყვირეთ? რო ეხლა ესე რო ამ სიცხეში დავიწვათ აქ და ამ იმაში ვიყოთ? მოვიდეთ თვითონ რატო არ მოდიან აქ? მოვიდე და დაჯდე თუ არის, თვითონაც. აი, მოვიდნენ აქ. გაიოფრო როგორც შეგიოფრო. ქალები არ გინდათ? ქალები არ არის კაცო. არა კაცო, გახდილები ვარ, ისე მოდიოხ. ხმილია რას ლაპარაკობ? მაშინ ერთი სათხოვარი მაქვს თქვენთან. ისა შეკვეთა მომივიდა და ამ ხაჭაპურს გავათბობ რა თუ შეიძლება. კაცო, კი, გაქვს. საპონი არა გაქვთ? არა, საპონი არა მაქვს. ხაჭაპური არ გინდათ? ხაჭაპური აიღეთ. არა, საპნის საპონი მინდა მაგივრად. რომ. ხო და ქაფთება, იცი რა კარგად ქაფთება? ძალიან. აი, მე. გახურა შენი მსმელი გინდა ჟავი იყო და გინდა წითელი ლა ბატა ბურჭულაძე აგეთ გვერდით ნომერში ბანაობს და ერთი ექსაპონი მათხოვე რა. პირსახოციც მათხოვე რა. აუ სიგარეტი დამიტოვე რა. ეს შავი პრინცია. ხალხო! დამოდი ჩქარა! რა იყო? რა დამოდით იქით! მიმინო და ხოხობი მეხჩობა ჩქარა! სადა გოგიზებში? აუ კაცო! არიგა არიგა! არიგა მეფეს მიზახჩობა! მიმინო, მიმინო! ავაქრო, მამით დაიცა, დაიცა!